რომ სპორტში უდიდესი ტრადიცია გვაქვს ქართველებს და განსაკუთრებით რეგიონებიდან ძალიან კარგი ახალგაზრდები მოდიან და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად გაგრძელდება სპორტის სამინისტროს ხელშეწყობით, ისედაც უკვე უამრავი შენობა ნაგებობა აშენდა ამ მიმართულებით. სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით დუშეთში ამოვიტანეთ დღეს ტატამი, ბავშვებს გადაეცათ ასევე კიმონოები და ძალიან მოხარულები არიან. სულ რამოდენიმე ხნის წინ გვქონდა შეხვედრა ბატონ ვარლამ ლიპარტელიანთან, სადაც ჩვენ ვთხოვეთ იმის შესახებ, რომ გვესაჭიროებდა სპორტული ინვენტარი, რაზეც მან თანხმობა გაგვიცხადა და უახლოეს პერიოდში გადმოგვცა ეს სპორტული ინვენტარი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გვერდზე დგომისთვის, მომავალი თაობის გახარებისთვის და უკეთესი ხვალინდელი დღისთვის, რომელიც წაადგება აუცილებლად ამ ბავშვებს. დიდი მოტივაცია ჩვენთვის მათი საჩუქარი. პატარებსაც დიდ მოტივაციას აძლევენ ჩვენც და გვიხარია ესეთი მიდგომები ჩვენს მიმართ და კარგია რომ მოდიან და ესე გვაფასებენ.